ეს ის მასალები არ არის, რაც იქნა შემდეგ აღმოჩენილი უკვე შინაგან საქმეთა სამინისტროს ქვედანაყოფების მიერ რამდენიმე კვირის წინ. ეს სხვადასხვა მასალა, თუმცა რამდენადაც მე მაქვს ინფორმაცია, აქტორები, დამგეგმავები და განხორციელებლები სავარაუდოდ ერთი ჯგუფია. იმიტომ რომ თქვენ გახსოვთ, როგორც კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტში, ასევე სამხედრო პოლიციაში ფაქტიურად ერთი ფიგურანტები იყვნენ, ისინი მიგრაცია იყო, ასე ვთქვათ, ერთი უწყებიდან მეორეში, შემდეგ უკვე დაბრუნება, ამიტომ რამდენადაც მე ვიცი, მაგრამ დასაზუსტებელია, რა თქმა უნდა, უკვე საგამოძიებო სტრუქტურებთან დაახლოებით ერთი ჯგუფის მიერ არის ეს ვიდეო მასალა, ასე ვთქვათ, დაგეგმილი და გადაღებული.